მოგესალმებით ბავშვებო. რამდენი ხანია ლაივში აღარ გამოსულ ვარ? ალბათ ერთი რამდენიმე დღეა. ალბათ ერთი რამდენიმე დღეა, მაგარი ვარ. ჯავახა არის თავის ოთახში. მეც ძალიან მიყვარხართ ბავშვებო, ძალიან, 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 ძალიან. მადლობა ყველა. უცი, მოდი რა. ბარო ინსტაგრამა. მეგობრებო, 1500 კაცი გიყურებთ და ძალიან გყავთ, კარგ მოდით ჩვენ ინსტაგრამებიც გამოიწერეთ. მე მიღმული მაქვს და გამოიწერეთ ასევე გური ოტო მელაშვილის, რა გამოიჩინე. ხო, გამოიწერეთ ჩვენ ინსტაგრამი, გური ოკროპილაშვილი და ასევე მე მადლობა ბავშვებო, აი გული, გული. და სამკურნალო იუ რა თქმა უნდა 1500 კაცი ვართ მეგობრებო და უნდა ავიდეთ 100 000-ზე ძალიან მალე. რა კაცი. მადლობა. მადლობა ყველას. მადლობა. Stay cold, stay cold. მეც ძალიან მიყვარხართ ყველანი. და ძალიან დიდი მადლობა. ლორენცო, აი ლორენცო, მოდი. შენ გკითხულობენ. What the fuck is going on, bruv? ეხლა უყურებდი ჩემზე იძახი რომ გამოცი. არა, წერა გიკითხეს ბევრჯერ სხვათა შორის. ხო. ჯავახასა და ახალ გოგოზე რას ფიქრობ? ლორენცო, კითხვები დავუშვით, დავუშვით. დავაი გამოვიშვით რა კითხვები გაქვს? შენი აზრით ამ კვირაში დაჯდები ოსკამზე? არ ვიცი, ჩემო მეგობრებო, ნახო. მე თუ მეკითხებით მე არ ვიცი, ამათი თვალთახებით ყოველ კვირას სკამზე უნდა ვიჯდე და შეიძლება ეხლაც დავსვან სკამზე. მე ვფიქრობ. ხო დაუფლო შენი ფანი და ანა მარია ჯერია. ჯერია, stay cool. მე არ მიეჭვენია რა. არა, როგორ მე? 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 როგორ გეკადრება გენაცვალ? მე? უკაცრავად. მარიამის გულშემატკივრებს ლორენცოსგან დიდი სიყვარული, მარიამს ხარი დაუჭირეთ, გვერდში დაუდექით, ძალიან ჭირდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბოროტი ადამიანი ცდილობს მარიამზე ცუდი ზეგავლენა და ზემოქმედებები მოახდინოს, ასე რომ გულშემატკივრები იმისთვის ხართ, რომ მარიამის გულში იყოთ, თქვენს გულშიც მარიამი იქნება, ასე შემდეგ და ყველაფერი იქნება იდეალურად. ვაუ. ვაუ, ხო. ხო, არა, არა. მადლობა ლორენცო, მადლობა დიდი. ბავშვებო, ანუ ესეთი რაღაცა გაჟღერდა, ანუ მინდა კომენტარი გავაკეთო და ჩაიწერეთ და მერე დადეთ, ანუ ესეთი რაღაცა გაჟღერდა, ანუ ახლა აქაც ძალიან ბევრი კომენტარი ვნახე, რომ მე ვითომ ახალ მონაწილეზე ვიეჭვიანე და ახლაც მიწერთ, რომ რატო ეჭვიანობ და სად დაინახეთ მეგობრებო ჩემი ეჭვიანობა, ან რატო უნდა ვიეჭვიანო, ან რატო უნდა ვიფიქრო მაგ გოგოზე, ცუდად მშვენიერი გოგოა, ძალიან მომწონს, ძალიან საყვარელი გოგოა. ეს ერთ დღეში დასკვნას ვერ გავაკეთებ, ვერც მე და ვერც ეგ ადამიანი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ზუსტად ერთი დღეც არ არის, რაც ერთმანეთს ვიცნობთ და ერთი დღეც არ არის გასული, რაც ეგ გოგო ჩვენთან შემოვიდა და ესე კონკრეტულად, ანუ მე არ მაქვს მე არ მაქვს ამ გოგოს მიმართ, ანუ არანაირი დამოკიდებულება, არც ცუდი და არც ძალიან კარგი, იმიტომ რომ არ ვიცნობ ამ ადამიანს, მაგრამ ანუ ერთი კვირა მაინც გვჭირდება, ხო, რა თქმა უნდა, რომ გავიცნოთ ეს ადამიანი, ვნახოთ, ვინ არის, რა არის, როგორ თამაშობს, რას შვება, რას აკეთებს, ხო? ჯერჯერობით ეს ერთი დღე, რა ვიცი, ძალიან კარგი შთაბეჭდილება დამიტოვა და არაფერი ცუდი და ანუ ეგეთ რაღაცებს რატო წერთ, ანუ საიდან მოიტანეთ, ანუ რატო უნდა ვიეჭვიანოთ ვინმე მაგაზე, ან რატო რამე მიზეზი მაქვს, რა სისულელეა, ძალიან გთხოვთ ეგეთი კომენტარებისგან თავი შეიკავეთ, იმიტომ რომ არის სრული აბსურდი. მართლა. ჯავახა თავის ოთახში არის. გული.. ასე რომ ძალიან გთხოვთ ეგეთი კომენტარებისგან თავი შეიკავეთ, იმიტომ რომ ანუ ამ გოგოს Instagram-ზეც კი არა და ამ გოგოს TikTok-ზეც რა ვიდეო ვნახე დღეს და ანუ სულ არის ჩემი ფოტოები, რომ აი მარიამი გჯობია და მარიამი და ჩემი ფოტოები, ანუ ჯერ ეს ადამიანების შედარება რა არის ხალხო, ანუ მას თავის გარეგნობა აქვს, თავისი სილამაზე აქვს, მე ჩემი და ყველა გოგოს აქვს თავისი სილამაზე და ანუ ძალიან არასწორად ექცევით მაგ ადამიანს და ძალიან გთხოვთ ეგეთი რაღაცეებისგან თავი შეიკავეთ, იმიტომ რომ ანუ ისედაც გოგო ალბათ დასტრესილია, ახალი შემოსულია და ანუ არ არის სწორი მიდგომა, რომ აი ესე TikTok-ზე შეხვიდეთ მაგ გოგოსთან და ჩემი ფოტოები უყაროთ, რომ ანუ მარიამი გჯობია და ანუ არ არის ლამაზი საქციელი და სხვა ადამიანის გრძნობებზეც იფიქრეთ რა, სანამ რაღაცას გააკეთებთ, იმიტომ რომ ანუ ძალიან არ მომეწონა ეს საქციელი, ანუ რა დააშავა გოგომ, არაფერი არ დაუშავებია, თავისთვის პროექტში შემოვიდა გუშინ და უკვე აი ესე დაახსნენ და დააწვნენ და მე ეგეთ რაღაც უსამართლო რაღაცებს ვერ ვიტან, იმიტომ რომ რამდენჯერაც მე ამ სახლში უსამართლოდ მომექცენ, გახსოვთ მე როგორც ვიყავი და როგორი რეაქციებიც მქონდა ამ ყველაფერზე რა და ანუ არ მინდა რომ ადამიანი ესე დავსტრესოთ, პირველი დღე აქვს დღეს და ანუ არ იქნება ლამაზი და სწორი. გამარჯობა. რა ხა რამე რო დააშავოს, პირველი ვარ, ვინც არაფერს არ შეარჩენს. თქვენც ძალიან კარგად იცით. აქვთ ვინმე რამეს დაშავთ, მე ნამდვილად არავის არაფერს არ შევარჩენ, მაგრამ როცა ადამიანს არაფერი არ დაუშავებია და თავისთვის შემოვიდა გუშინ და პირიქით ძალიან დისტანციურად არის ყველასგან და ანუ მართლა არაფერი არ გაუკეთებია, ანუ ესეთი ჰეითის ღირსი ნამდვილად არ არის ეს გოგო, მე ასე ვფიქრობ. რის გამო, თორე კარგით. ანუ როგორი სახე მივიღე ხალხო, ანუ ადამიანია გაიცნო და უბრალოდ ვუყურებდი და ანუ მე უნდა ყოფილიყავი იქ, ანუ ვერ ხვდები სახე, ანუ იცით რა არის, ანუ აქ რაღაცები სხვანაირად ჩანს. მე თუ რაღაცა პირადი პრობლემა მაქვს ჰაუსის გარეთ ჩემს ცხოვრებაში, მე ხო ადამიანი ვარ, მე ხო გამაჩნია ჩემი პირადი ცხოვრება, რაც ანუ ამ პროექტით ჩემი ცხოვრება არ დაწყებულა და არ დამთავრდება, ხო, რა თქმა უნდა. ეს არის უბრალოდ ერთთვიანი, ორთვიანი პროექტი, სადაც მონაწილეობას ვიღებ, თორემ მე მაქვს ჩემი პირადი ცხოვრება, მყავს ხალხი გარეთ, მაქვს პროექტის გარეთ ძალიან დიდი ცხოვრება, ხო? უბრალოდ რაღაცეებით უხასიათოდ ვარ, ცუდი სახე მაქვს და რაღაცეები ხდება ჩემს პირად ცხოვრებაში და ჰაუსის გარეთ, რაც არავინ არ იცის, ხო? ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე ვინმეზე ვბეჭვიანობ, ან მე ვინმეს აქ ვეროჟები. არა, ხალხო, ადამიანები ვართ და შეიძლება რაღაცა რამდენი რამე მომხდარა ამ ერთი თვის განმავლობაში ჩემ ცხოვრებაში, ხო? ჰაუსის გარეთ და ყოფილვარ დაგროზული ცუდ ხასიათზე რაღაცა და ანუ რა ვიცი, დაუწერიათ, რომ ისო იმაზე ეჭვიანობს, როგორც გუშინ მაგალითად, ის იმას აკეთებს, ეს ანუ რა სისულელეა ხალხო, მართლა არ არის ეგრე. მაგით პირველ რიგში ეგეთი კომენტარებით, ეხლა რა კომენტარებსაც მე მიწერთ და რა კომენტარებსაც წერთ, მე და ჯავახას გვაყენებთ შეურაცხყოფას მაგით, იმიტომ რომ ანუ რა სისულელეა ხალხო. არ შეიძლება ეგეთ რაღაცეები. მარიამ ზურას კითხე თვითონ და ლორენცო რომ მღეროდნენ იმ სიმღერას რა ჰქვია ვერ ვნახულობ. არა ვიცი, ძალიან ბევრ სიმღერებს მღერიან ეგენი და რომელზე ამბობთ? ახტურფა რაღაცა? ბევრი აზრი იყო რომ მიეჭვიანე და არ გესიამოვნა პირადად მე არ მაინტერესებდა ჩემი საქმე არ არის. ანუ რატო არ უნდა მესიამოვნოს, ან რატო უნდა ვიეჭვიანო? ისედაც ბევრი გოგო არის აქ და ბევრი ბიჭია და ეგ იმას ნიშნავს რომ უნდა ვიეჭვიანოთ და დავჭამოთ ერთმანეთი, ანუ ხალხო ურთიერთობები ეგრე არ ხდება და ეგრე არ არის. ძალიან არასწორად უყურებთ ამ ყველაფერს ბევრი. ახალი გოგო ქართულის მოცეკვავეა. არ ვიცი, მოყვარული ვარო ესე თქვა როგორც მახსოვს. პირადს ვერ ვნახავ ბავშვებო, პირადში იმდენი მწერს, რომ ჩემი ოჯახის პირადს ვერ ვნახულობ და სამწუხაროდ ჩემი ახლო მეგობრების პირადი მაქვს რამდენი ხნის გასახსნელი, იმიტომ რომ ანუ ტელეფონებს რომ ვიღებ, რა ვიცი, სოციალურ ქსელებში შევდივარ ეგრევე, ანუ და ოჯახის წევრებს ვუკავშირდები და ეგ არის და ეგ და ბოდიშით, მაგრამ აი მართლა ძალიან დიდი მადლობა ესეთი გულშემატკივრები რომ მყავს, თქვენ მაძლევთ ძალას და თქვენ გარეშე არ ვიცი, ხო? არაფერი ვიქნები. ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის, უბრალოდ აი სათითაოდ იმ რამდენიმეს ხო ვერ ვნახავ. ხო გესმით ჩემს? ნიკას ხო?. რა შვები? არა, ესე. ნახე. სულ შენზე მიწერენ. აა, ჩვენც გავიდით. აი ჯავახ, განახეთ. მარიამ რაღაცა ფილტრები მადევს? არა, უბრალოდ კანი გადაგეწმინდა და ცოტა 2660 კაცი ჯავახა. ნახევარი საათია გასული ვარ და ჯავახს ვადევ. მიმაწვინე. ამეც დავბრუნდი. ეს რატო ნახეთ მეგობრებო, აქ დააგდო ესე. გამარჯობა ჩემო ერთგულო მაყურებლებო, აქეთ მარიამი, აქეთ მე ვარ. ვიდეო არ ჩავწეროთ ჯერ? აუ, ჯერ არ უნდა გავსულიყავ. გამარჯობა, ორ ფრონტზე ვიბრძვი ამ წამს. ანუ მეცი. მოდი აბა საერთო მაყურებელი რამდენი გვეყოლება? ჩვენ 1800 კაცი გვიყურებს, მე 300 440. ვახ, ჩემ ნიკა ძალიან გთხოვ, რას თხოვს, რა არის? ვიღაც გოგო მიგზავნის ინვაიტს, მარიამ, გაუკეთე წაშლა მიდი. 600 კაცი მიყურებს, შენ 1900 კაცი გიყურებს. ეს რამდენი გამოდის? 5000. 5000, ჩემი მათემატიკოსი. მეგობრებო, გამარჯობათ მე ვარ ნიკოლოზ ჯავახიშვილი, საქართველოს დამსახურებული მოქალაქე და დღეს მინდა რაღაც გითხრათ ეხლა ამჟამად. ესე იგი, რა მინდა გითხრათ ეხლა მე თქვენ? კი. რასაც ყოველთვის გეუბნებით ხოლმე, ხო გახსოვთ? მოიცადე ეს ხო აუწიოთ. დამისცით შეკითხვები და გაგცემთ პასუხებს აუცილებლად, არავის დაუტოვებ პასუხს გაუცემელს რა. 1000 კაცი გვიყურებს, მეგობრებო, მიყვარხართ, რა საყვარლები ხართ, თქვენ გენაცვალეთ. რეზი დუდუანი, მადლობა აი ამ ვარდისთვის, შენ გენაცვალე რა, მართლა და მართლა ძალიან საყვარლები ხართ. ახალი ეს მონაწილე ზაფხული რომ შენ იყავი, არ ვიცი. რა შუაშია ახლა ახალი მონაწილე, მე და მარიამი ვართ აქ. მეც მიწერენ ეგეთ რაღაცებს და გავეცი პასუხი მაგ ყველაფერზე, ანუ არ შეიძლება რა. მარიამ რა განერვიულებს? ვაიმე, რაღაცა გვირგვინი გამომიგზავნეს მარიამ, მადლობა. რეს მიგზავნეთ ბიჭო? რა გაწერია TikTok-ში ჯავახ? მარიამის ბოლოს ჯავახ რა გაწერია TikTok-ში? დააკვირდით, რა საყვარლად საუბრობ ეს კი რაღაცებს მითი. იუ, ეგრე არ ვსაუბრობ, შენ გეჩვენება. რა მეჩვენება ეხლა 1300 მე მიყურებს 1800 შენ ვაიმე. მე მესმინე რა სიტყვა არის ეგეთი? კაცები რო არჩენენ ხოლმე ეგრე ნუ მაჩ. ხო. კაი, ბიჭო, რაღაც საჩუქრებს მიგზავნიან, შეხედე გოგო, რაღაცა სპანჯბობი, რაღაცა გული. მადლობა. გინდა ვითამაშოთ ეხლა? ეხლა ნახე, მოდი. მოდი. როგორ ქრა? მარიამში რა? ეს როგორ ჩავრთო ბიჭებო და გოგოებო აქ? მიდი გამოვუშვი, აბა. აბა რომელი უფრო გიყვართ ეხლა დავინახავთ. აბა ეხლა ჩვენში შეჯიბრი არ შეიძლება. არა, არა, ძალიან საინტერესო. მარიამ დღეს ჩემი დაბადების გაჩერდი. გაჩერდი. აი, ამაზე ვიძახი, ბიჭო. ნახეთ ეხლა რა მინდა ხო გითხრათ. როგორ ვიკავი? აუ ეს მე თავი გაცი, ხმა გაცი ჩემი. ეხლა ნახეთ, ანუ მარიამს ვეუბნები გუშინ რა. აი ხო იხარ, როგორ დაგამიუთო ბიჭო? როგორ დაგამიუთო კი არა, ის თამაშები როგორ ვითამაშოთ ე? როგორ დაგამიუთო ჯერ ეგ მოგწონს? თამაშები როგორ გვერდზე აქ აა, всё, დაგამიუთო. აბა რომელი მოკლედ გიყვართ ვნახოთ ახლა. გამოვუშვი გოგო. როგორ ვითამაშო არ ვიცი. აა, სო, დაჭირე მაგას, აბა რომელი უფრო, ავი. აბა ეხლა, ჩემო მეგობრებო, ჩვენ ანუ ნახეთ ეს ჩვენ კი წესით რაღაცას არ უნდა ვაკეთებდეთ, მაგრამ რაღაცა ძალიან ერთდროულად რაღაც ერთნაირად მივდივართ. მიდით მეგო, მიდით, ბავშვებო, ჩემებო, მიდით. ჯავახ უნდა დაგამარცხო, მიდით ხალხო, ჯავახა უნდა დავამარცხოთ. ესე იგი, ეხლა ნახე, რაღაცას მოგიყვებით ეხლა. მარიამი გვიგებს. რაღაცას მოგიყვებით ეხლა. ხო არ გწყინს. მოდი ეხლა ვინც გაიმარჯვებს, ანუ იმას უფრო რა? ეხლა ჩვენ შორის არ დაძაბო. ჩვენ შორის ვინც გაიმარჯვებს, ნახე სათვალე გამომიგზავნეს, მიდით ყოჩაღ ბავშვებო მიყვარხართ. უკეთ მარიამზე ძალადობას გავაკეთებ, დაუჭერ სახეს და შუბლზე ვაკოცებ. აა, ბავშვებო, მე თუ მოვიგე, მე რა ვქნა, რავი, რაღა გავაკეთო. არ ვიცი, შენ ვერაფერს ვერ. აუ, მე ვერაფერს ვერ გავაკეთე. მეგობრებო, მეგობრებო, მეც გამომიგზავნეთ, მიდით, მე უნდა გავიმარჯვო, სამი წუთი დარჩა. ეხლა ნახე, 19 ცალი ვარდი გავამოგზავრეთ თავიდან და 19 ვარდს ვაჩუქებ დღეს მარიამს. რამე, რა რომანტიკულია ბავშვებო. გუშინ მარიამს ვეუბნები რომ მარიამ მეთქი მე გამხდარი გოგოები არ მოხდა. ბიჭო, რეებს ყვები ლაივში, ხალხო ნახეთ, მოусმინეთ. მეუბნება, ქალები რო რთულები ხართ, აი ხაზი გავუსვათ ამ ყველაფერს. მარიამი მეუბნება ესეთ რაღაცას რომ აბა მე მსუქანი ვარო. ხალხო, შეხედე, ეხლა მე მათქმევინე, არა. მართლადი? ნახეთ, ესე ვიწექით, გაჩერდი, ვიწექით და მითხრა. ხო, ვიტყვი. ჩხუბის მიზეზი არ მინდოდა, რატომ აშავებ ხალხს თან ეხლა? რატომ აშავებ? მოდი ანუ რა საყვარელია ნახე, რატომ აშავებ ხალხს? ანუ შეხედეთ, მე მეგობრებო, მითხრა რომ მეო გამხდარი გოგოები არ მომწონსო რა და ანუ რა გამოდის მეთქი რომ ანუ მე მსუქანი ვარ თქო და აი ნახე მიზეზი. ანუ შეხედეთ, ადამიანმა ბიჭი რო გეტყვის რომ ანუ მე გამხდარი გოგოები არ მომწონს და ამ დროს შენ მოსწონ ხარ. ანუ გამოდის რომ მსუქანი ხარ ხო? მე გამოდის ეგ გოგო. რატომ მაგიჟებ ეხლა ანუ? ანუ მეგობრებო, ხო ეგრე გამოდის, მითხარით. ხართ მეთქი, ესე იგი გოგოები ხართ მეთქი რთულები თქო და ვი გოგოები, ბევრი გოგო გყავს ხო თუ რა? ანუ ქალები როგორი რთულები ხართო და მეთქი რა ქალები, ანუ ბევრი ქალი გყავს თქო? აი რავი, აი ნახეთ რა. კი, ეგრე გამოდისო, აი ბავშვებო, აი ბავშვებმა. კი. ამას. ანუ ნახე, ყველა მიწერს, რომ კიო, ეგრე გამოდისო. რა? რა? ბავშვებო, მიდი ვიაქტიუროთ, ან არ უნდა მოიგოს, არ უნდა მოიგოს, გთხოვთ. 24800 ფოლოვერზე ვარ და 26 ნახე! ავიდეთ. 170000 კი არის. 170000 კი არა. ფოლოს დააწექით სასწრაფოდ, სასწრაფოდ. ჯავახ! 24800 რა გინდა მაგ? შეხედე, 216 კი 228 უკვე, ანუ კი ეგრე გამოდისო. ანუ შენ ხარ არასწორი და მე ვიყავი მართალი. ყოჩაღ მეგობრებო. მეგობრებო, 2600 ფოლოვერზე, ანუ ნახეთ არა ეხლა ჰეითი არ წამოვიდეს, ანუ შეიძლება ეგრე არ უნდოდა რომ ეგ გულისხმა. ჩვენზე სუსტია. შეიძლება ეგრე ერთი წუთი ვინ არის ბიჭო შენზე სუსტი? ბიჭო, ანუ შენ გყავს ქალი აუდიტორია და ეგენი გეთანხმებიან. მე მყავს კაცები არა. ხო და ნახე, ანუ მეც მყავს კაცი აუდიტორია და შენც გყავს ქალი აუდიტორია. რთული საქმე. მაგრამ შეხედე, ანუ რას ნიშნავს ქალები? ანუ ნახეთ ქალებს გვაყენებს შეურაცხყოფას. ანუ ქალებს გვაყენებს შეურაცხყოფას. მეგობრებო, მიდით კიდეთ გამომოგზავრეთ ყვავილები რაღაცეები. გვაყენებს შეურაცხყოფას. აი. ბავშვებო, არ გადაგვასწროს, გთხოვთ, მიდით. გამხდარი გოგოები არ მომწონს მარიამ, კარგად გამოიყურები, ხო და ბავშვებო, არ გადაგვასწროს, არ გადაგვასწროს. ერთი წუთი დარჩა, არ გადაგვასწროს. უნდა მოვიგო. ხედავთ რა დღეში ვარ? არ გადაგვასწროს, ძალიან გთხოვთ. სახლში ხედავთ? ანუ ნახეთ რას ამბობს ეხლა, უნდა იმის თქმა მეგობრებო, რომ მე ვაბულინგებ ამ დროს, თვითონ მაბულინგებს ყოველთვის. მოდი ეხლა იცი რა ვქნა, ყველა ხელები გააჩერეთ და მარიამს მოვაგებინეთ. დატოვოთ ეგ რა. ბიჭო გამიგე. რა გაიგე, გოგო რა, მეთქი მარიამს ყველა მუქს შემატკივე ჩვენ წავაგოთ. ჩაგარტყა. ბავშვებო, 20 წამი დარჩა, უნდა მოვიგოთ რა. რა მოვქვი? ჯავახას უნდა მოვუგოთ და აი მე აი ეს უნდა დავსქრინო და ვანახო რო გამომიგზავნეთ კიდე გთხოვთ, უნდა მოვიგო გეხვეწ. რომელი გულშემატკივარი უფრო ძლიერია? ნახე, ნახე, ჩემებმა tap to tap to screen, tap to screen, tap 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 tap. მიდით ბავშვებო, მიდით, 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 მიდით. შენ ბავშვებო, ბავშვებო, მიდით. მოვიგე! მოვიგე, მოვიგე, მოვიგე! დამარცხ. ბედნიერია მარიამ. მე მოვიგე! ძალიან კარგები ხართ, იმიტომ რომ მარიამს მოაგებინეთ და ბედნიერება არა, კი არ მომაგებინეთ, მე მოვიგე! ბედნიერების ეს რაღაც, აი ნახე, ის რო აქვს რა, ბედნიერების შეგრძნება რო აქვს, მადლობა რომ მოაგებინებთ, აღარასდროს გამოვალ ლაივში. ბავშვებო, მე მოვიგე, კი არ კიდე ვითამაშოთ, მოდი ერთიც. აუ, მაგარი საყვარლობაა ეს თამაშები. ვის გინდათ თამაშის კონტენტი დავიწყოთ მე და მარიამ. ვსო, დავიწყეთ. მეგობრებო, უნდა ავიდეთ, რა თქმა უნდა, ისევ მე უნდა მოვიგო. 26000 ავიდით? რა, აუ, ნახე ხო. იცოდეთ. ვაფშე არ მაინტერესებს, გონი ხალხს. აჰა, აი, მარიამ, ჩუმად იყავი ეხლა ორ წუთს თუ შეიძლება. გავიდე, წავიდე? აი, კიდევ შეურაცხყოფას მაყენებს ბავშვებო, ხედავ. რა შეურაცხყოფას აყენებს, რა უნდა ეხლა ჩემი კაცო. მეგობრებო. წოდის ფერით კიდევ მიმღეროთ? 100,000 ფოლოვერზე უნდა ავიდეთ ახლა. მე ბავშვებო გავაგზავნებთ აი ასეთ თამაშებს და თან ვიღაზავთ. მე მარტო 18 მიწევს რა რა რა. მე 18,000 ფოლოვერი რატომ მყავს მაგას ვერ ვხვდები და ჯავახას რატო ყავს 26,000 თუ 25,000? მოიცა ეხლა ამ წამს ეს მეჩვენება თუ ეს X-ები რო არის, ანუ ბევრი დაწერენ. რა? ანუ 700 დაწერეს აკოცეო. ანუ ქის რას ნიშნავს? არ იცი ხო? არა. ხო მე რა ვიცი რაღაც რას ნიშნავს? მე ინგლისური კარგად არ ვიცი. ქის რა არის ხო არ იცით? სიტყვები ქართულად დაწერეთ თუ შეიძლება. ქართულად დაწერეთ ხო, ინგლისური ჩვენ არ ვიცით, მეგობრებო. ეიქოუსი არც ეგ არ ვიცი, ქართულად დაწერეთ, აბა. კოცნა ეზასავი. მამაგან უკითხულობ. წამოვცდა. არა, ბავშვებო, ეგეთ რაღაცები არ შეიძლება. ჩვენ ეგეთ რაღაცებს არ ვაკეთებთ. მადლობა ჩემო ძმაკაცო დავით რაღაცებს რომ მიგზავნე. ჩვენ ეგეთ რაღაცებს ნამდვილად არ ვკადრულობთ. 26000 ფოლოვერი. სამი წუთი დარჩა. ჯავახა ადექი პირველი მიდი. მეგობრებო, ხო, ვიცი, უბრალოდ აი ერთხელ მოვიგე და ეხლა მეორეჯერაც ვუგებ და ხო, მოდი ვარ, მოდი ვარ. მოდი ერთი ვიდეო, მეგობრებო, ახლა ყველა დაელოდეთ ვიდეოს. აი კიდე მე ვარ მეორე გამარჯვებული. ვიდეო უნდა ყველას გამოვართობ. მე შეთანხმებული ვარ, ხო იცი? არ ვთქვათ თქვენთვის? აა, უი, ნანა, ჩვენ ის რა ქვია, ვიდეო რო გადაგვიღეს 15 წუთით ნაკლები გვქონდა სადღაც და შეთანხმებულები ვართ, რომ მე და ჯავახას ვიდეოს რო გვიღებდნენ, კიდე უნდა დაგვიმატოთ ერთი 10-15 წუთი. იმ ხო, მაგრამ იმათ ჩვენზე დიდი ხანი აქვთ 10-15 წუთით. ჩვენ ვიდეოს ვიღებდით. იმას მიწერე, გესმის? მომხედე? გახსენდა. ლ. ლაივში ვარ. მეგობრებო, მეგობრებო. 3x მიდი. მომე, მე ვიქნები ორივე კაცი. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, ეხლა ორ მაგ ჩემ თავს ვითამაშები თუ რას ვაკეთებ, არ ვიცი. მაგრამ მაინც მე უნდა მოვიგო ჩემი აკაუნთით, თუ შეიძლება. წარარარარამ, ტურურურურუ. რომელია? მარიამს არ გამომაჯობ. მე გამიმარჯვებ, მე გამიმარჯვებ. არა, არა, არა. მარიამ, ბავშვები გვიყურებენ, ეგეთი რაღაცები არ შეიძლება რა. რა? მე უნდა გამიმარჯვოთ ხო? აი, აკოცეო და ჰა. აა, ეგეთ რაღაც არ შეიძლება მეგობრებო, ჩვენ ეგეთი ურთიერთობა არ გვაქვს. აი, თავზე ვაკოცე. ფაი, რა საღარლობაა? ნახეთ. 26000 ფოლოვერზე ავედით? როგორ ნახო? მზევით. 800 კაცი გვიყურებს. 25000-ზე ვართ მარიამ მომილოცე? გილოცავ. მადლობა ფოლოვისთვის 7 არის, მადლობა ანუკი. ბავშვებო, მიდით უნდა მოვიგოთ ესეც. მადლობა ფოლოვისთვის, ტომი მადლობა ფოლოვისთვის, ბარბი მადლობა. რამდენი გიყურებს? ეს როგორ უყურებ? თამო მადლობა ფოლოვისთვის. თამო? მადლობა გადახდით. მარია, აი რა აი, ხუმრობ. მარია მადლობა ფოლოვისთვის, ანანო მარია მადლობა ფოლოვისთვის. რამდენი მაფოლოვებს ეხა? არ იცი როგორ სანდრო მადლობა, ილო მადლობა. ამ ჯამში გვიყურებს ფოფიტები, ფოფიტებმა დამაპოლოვა, ბარბარე ნინი მადლობა ფოლოვისთვის, ლიზი მარშანიშვილი მადლობა, მადლობა, მადლობა. რაო, კახი მადლობა, ბარსელონა მადლობა. ბარსელონამ დამაფოლოვა საღ. თქვენ სახელებს ვერ ვკითხულობ. შეშ მადლობა, მადლობა, მარიამი მადლობა ფოლოვისთვის, ლილი მადლობა. მარიამი. დათა მადლობა ფოლოვისთვის. არა, მარტო გოგოები არიან, არა, გოგოები არ არიან ეხლა. ლევანი მადლობა, ლუკა მადლობა. არა, ვინმე ბიჭმა დამაფოლოვა, თორე გამიგიზდა, ხო ხედავ, შეხება, რანაირი სახით იყურება. ეს ბიჭებმა დამაფოლოვეთ ვიღაც. ნიკუშა მადლობა. აი გეგა მადლობა, გუგა მადლობა. ქალები აღარ მაფოლოვებენ. კარგია, კარგია. მე მეგობრებო არ დააფოლოვოთ ქალებმა. კიდევ მე კიდევ ვინმე მაფოლოვებენ, აბა გოგოები თუ გაიჩიტებიან, მე რა თქმა უნდა, მარიამ ხო იცი, თამარი მადლობა, ნანუკა მადლობა. მოკლედ 7 წამი დათო, დათო მადლობა მოლოვისთვის. და გამარჯვებულია ისევ მარიამ მადლობა მოლოვისთვის საბა. აა, წავა. წავა კიდე. მაგარი ვარ. აა, კარგი ხო, კარგი. არა უშვის. ნიკაში. არ. მოდი კიდე ერთი. დადუ მადლობა ფოლოვისთვის. User 996, მადლობა follow-ის. ჯავახ დაბადების დღე მომილოცეო რა ლამაზი დღეა. რა რა ხო? რა ნათელი მზეა. ელენე მადლობა, ნიკა მადლობა. დღეს. Goose Face მადლობა. რაო? ილო მადლობა. ორჯერ მოვიგე. ხომარო? კი. ანუ მადლობა, მადლობა, აუ რა ვიცი, ძმაო. მარიამ, ჩვენ ერთმანეთს აღარ ვითამაშებთ. თეკლა მადლობა follow-ისთვის. ხო, ერთი. კაი, რატო გინდა რომ ეს წააგო? მეგობრებო, გთხოვთ, ვინც ჩემი გულშემატკივარი ხართ, ბარბარე, მადლობა მე. მოდი იცი რა ვქნათ, მარიამს გული გავუხაროთ და ეხლა მოულგოთ ამჟამად. არა, მეგობრებო, ორჯერ მოვიგე და კიდევ მარიამთან და მარიამთან იმას ვქნათ. თითები ვაწყდათ. Tap to screen. მადლობა ტ follow-ისთვის, პროსტა ტ უბრალოდ ტ რატო ეწერავ? აუ, ამას მილიონი ლაიქი შეხედე, რამდენი ეწერება, გოგო. რა? შენებს რაღაცა თითები აქვთ განვითარებული ძალიან, იმიტომ რომ ბიჭო, ნახე, იმიტომ რომ ნახე 1 მილიონ ლაიქს ავიდნენ. ელენე ხორდაძე, მადლობა. ბაბი, მადლობა. ეგრე გაგრძელეთ ქალები მაინც ხო იცი? აუ, ნახე, არა, არა, მიგებს, მიგებს, მიგებს. ჯავახ, რა შვები ბიჭო. დათო, მადლობა follow-ისთვის. აბა რა გონია, რომ ის წავაგებ ეხლა აქ იმდენი ხალხი. მეტი მეგობრებო, რა იყო თან? ლიკა, მადლობა follow-ისთვის, ლიკა. ერთნაირად გვიყურებენ. ხო, მაგრამ რა ვიცი, აბა. ბავშვებო, აი სასო მე ჯავახ, შენ მაინც ორი ტელეფონით ვარ და ორი ტელეფონით ვარ და ერთს იმას ურტყავ, ერთს ამას. საღო ძმა. ხარ. შენ ხარ ნამდვილი გულშემატკივარი. ორივეს გულშემატკივარი, აი რო არ გაყვო, ხედა. ორი მარიამი, ამ წამს ვეთამაშებით სამ მარიამს ნახე, ერთი აქ არის, მეორე აქ არის და მესამე აქ არის. ვაიმე რა გვეშველება ღმერთო. ნახეთ, სამი მარიამი უნდა გიხაროთ. ნანუკა მადლობა ფოლოვისთვის. არა, ექვსი მარიამი ყავს, შეხედე, 1 2 3 4 5 1 2 3 4 5 6 7 8 მარიამი ყავს ეხლა. 25200 ფოლოვერზე ავიდი ამ წამს. არ მჯერა. მე 18400 აუ, რა მაგარი მყავს უკვე. გექიცებით ადრე. 17000 მყავდა წეღან შემოვედი, ამის მერე სულ არ უნდა გავიგე. ლაკი, ლადი გული კი მადლობა ნინო. ოხ ჩემი. რაღაცა ანუ რავი, ხო, აი ანდრია, აი ეს ოთხი ვარდი შენ მარიამ. შეგიძლია ტასო. აქედან როგორ გადაუგზავნო მარიამს ვარდები, შეგიძლიათ ამიხსნათ? აი ეს რო მე ორი ტელე არ მაქვს ბოდიში თუ არა უშავს თუ ორი ტელე არ გაქვს, ესე იგი მე უნდა გამომიგზავნო. ძალიან ბევრ რაღაცებს მიგზავნო. არა, არ ვიცი, არ ხანდახან რაღაც ესე მეგობრებო, რაღაცას გეტყვით ეხლა რა, გთხოვთ ჩემს გვერდზე, ანუ თუ გინდათ რომ ვიდეოები ნახოთ რაღაცეები, გთხოვთ ჩემ Facebook გვერდზე გადმოხვიდეთ, House Javaxa R2, გთხოვთ ვინმე მოდერატორი თუ ხართ აპინეთ ეს ყველაფერი House Javaxa R2-ზე გადმოდით, იქ დაგწვდება ჩატში შემოსვლა, იმ ჩატში რო შემოხვალთ, იმ ჩატში ვყრი ხოლმე ვიდეოებს სახლში რაც ხდება და რაც რეპორტაჟში არ გადის რა. ეს იქნება თქვენთვის ძალიან საინტერესო. ყველამ გულმოდგინედ მომისმინეთ. House Javaxa შეხვალთ Facebook-ზე და გადმოხვალთ ამ გვერდზე. ამ გვერდზე რო გადმოხვალთ არის ჩატი, იმ ჩატში შემოხვალთ, 500 კაცი ვართ რა. და აქ ვყრი ხოლმე ვიდეოებს რა, ხან მე და მარიამი რაღაც რო ვაკეთებთ, ან ჩემ ფოტოებს რაღაცეებს და ვღადაობთ ხოლმე რა ერთმანეთში და ჯობია რომ შემოხვიდეთ, იმით დამიჯერეთ ძალიან მაგარ რაღაცეებს გაიგებთ, ახლებს. 25300 ფოლოვერი, მარიამ, ვაიმე, თავს მოვიკლავ ეხლა. შემთხვევით სხვა თითები დამეღალა ბავშვებო, ბოლო არის, აი ერთი წუთიღა დარჩა და მადლობა ფოლოვერს. ჯავახა მარიამიო? ნიტა მიყვარხარ. ბავშვები ყველა მათ მევინება რომ 1800 კაცი გვიყურებს ორივეს, ანუ ჯამში რამდენი ადამიანი გვიყურებს? ჯამში მე 1900 შენ? ანუ 4000 კაცი გვიყურებს ლამის რა. ვაიმე, 3600 კაცი გვიყურებს ახლა და რავი. ანუ 3600 კაცს გეუბნებით, ეხლა ყველა 3600 რომ ჩვენ ჩემ ჩატში გადმოხვიდეთ, აი იდეალური იქნება მე და მარიამის არა? დღეს ჰაუსში შენ და ჯავახ. შეხედეთ, აი. უყურეთ. ჰა! ნახეთ. ცოლ-ქმარი ხართ, ვნახოთ, ვნახოთ. ცოლ-ქმარი. რა, რას ელოდი, რას უპასუხებდი, ვნახოთ, აბა რა. მეგობრებო, ჰაუს ჯავახა, გადმოდით Facebook გვერდზე, ვიდეო მიდევს და ნახეთ რა, ეხლა TikTok-ს რო გავთიშავ, ეგრევე ვიდეო რაც მიდევს ეგ ნახეთ და TikTok-ს ვიდეოს როგორც კი გავთიშავთ, მე და მარიამი გადავიღებთ ტრენდს, ესე ხუთი თითი როა და რო უნდა მოკეცო, ხო იცით? იცი რის ტრენდის გადაღება მინდა? მოდი ეხლა გავიდეთ ლაივიდან. ერთ წუთი ზუსტად 20 წამი დარჩა და გავიდეთ. იცი რის გადაღება მინდა? აი ტრენდი რო არის და სულ აუ რა ქვია არ ვიცი, ოღონდ ძელი ტრენდი არის, ანუ რო უნდა გაკაცო აქ ბევრჯერ რა და წითელი ისი რო გექნება და რაღაც ტრენდი რო არის და მერე ბიჭს რო ჩვენებ, ხო იცი? მარიამ, შენ ხარ დაუმარცხებელი ამ თამაშში მგონი და მე არაფერი არ ვარ. ყაჩაღ მეგობრო. კარგი, აი თქვენ 1700-ვე კაცი ხართ ჯელტმენი რომ მარიამს ამარჯვებინებთ, აი. არა, მე თვითონ გავიმარჯვე. ყველაფერში. მე თვითონ გავიმარჯვე. მეგობრებო, ახლა გავალ და TikTok-ზე გადმოდით ჩემთან, დაიდება მაგარი ვიდეო. დაგმაფოლოვეთ. და ნახეთ. ძალიან მაგარი ვიდეო იდება და ნახეთ დააკრით. ზუსტად 5 წუთი დაგველოდეთ, გადავიღებთ, დავდებთ და ნახეთ ეგ ვიდეო ძალიან ღადაობა იქნება, აი ამებს დავდებთ, რომელი უფრო რაღაცა არის და თითებს ჩავწევთ. ამიტომ აბა უყურეთ ვიდეოს, წავედი ეხლა მე და გადმოდით ეხლა გვერდზე და დაიდება ვიდეო. 1700 კაცს გეუბნებით. გადმოგიტანთ გვერდზე. წავედი, გავთიშეთ. მოკლედ ბავშვებო. აა მოდი მალე ჩემო პაც. კარგი, მოდი ის ვიდეო გადავიღოთ. დავიღვა. ოი, გამექცა, ხმა გამექცა. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. მოკლედ, წავედი ბავშვებო. და ხვალამდე რა, ხვალ შემოვალ კიდე ლაივში. კარგად ნახვამდის..